მარა ამ საქმის გამოძიება ბუნებრივია ხელისუფალი ჩავარდებოდა გამოვალ სიტუაციაში და გამოძიებული იქნა აღნიშნული საქმე და ეს ბუნებრივია მისასალმებელია სხვა საქმეა ის რომ საიდან მოდის ის პიროვნება ვინც ბრალდებულია იური ვაზაგაშვილის მკვლელობაში ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს მოქმედი თანამშრომელი იყო და ეს ნიშნავს იმას რომ დღესაც არის აღნიშნულ უწყებაში ძალიან დიდი პრობლემები დღესაც ამ უწყებაში არიან ისეთი ადამიანები ვინც ასე აღნიშნულად მსგავსად იქცევა და ეს წარმოშობს საჭიროებას იმისა რომ დაუყოვნებლივ დაიწყოს შინაგან საქმეთა სამინისტროში რეორგანიზაცია და დაუყოვნებლივ გათავისუფლდნენ ჩამოშორდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს ისეთი პოლიციელები ვინც სახელს უტეხავს აღნიშნულ უწყებას და ვინც წინა ხელისუფლების დროს შემჩნეული იყო უამრავ უსამართლობაში ძალადობაში და გამომდინარე აქედან ჩვენ მიგვაჩნია რომ დაუყოვნებლივ უნდა დაიწყოს შინაგან საქმეთა სამინისტროში ძირეული ცვლილებები რაც შეეხება მოტივს საზოგადოება საუბრობს იმაზე, რომ მოტივი შესაძლებელია იყოს და კავშირი შესაძლებელია იყოს იური ვაზაგაშვილის გარდაცვალება თავისი შვილის გარდაცვალებასთან. ამაზე, როგორც ვიცით, პროკურატურა მუშაობს და ჩვენ ბუნებრივია პროკურატურას უსურვებთ წარმატებას და ვიმედოვნებთ, რომ დაუყოვნებლივ აღნიშნული მოტივი იქნება გამოძიებული და გამოძიება მივა ბოლომდე. და ყველა უმკაცრესად აგებს პასუხს იმისათვის, რომ აღნიშნული სისასტიკე ჩაედინეს ვაზაგაშვილების ოჯახის ტრაგედიაში მიიღეს მონაწილეობა, ჩვენ ბუნებრივია გადაჭრით ვერ ვიტყვით, მაგრამ არ გამოურიცხავთ იმას, რომ საკმაოდ მაღალი თანამდებობის პირები წინა ხელისუფლების პირობებში იყვნენ ჩართულნი აღნიშნულ ტრაგედიაში. პროკურატურისთვის ეს მართლაც და წინ გადადგმული ნაბიჯია, როდესაც ცხელკვაზზე მოხდა აღნიშნული საქმის გახსნა. ფიქრობთ, რომ პროკურატურამ, რა თქმა უნდა, თავისი როლი შეასრულა, თუმცა აქ მნიშვნელოვანია ის, რომ რეალურად გაიგო საზოგადოება მოტივი, თუ რა იყო დანაშაულის ჩადენის მოტივი, თუ რატომ ჩაედინა ამ პიროვნებამ დანაშაული, თუ ჩაედინა და რაც მთავარია, უნდა დადგინდეს, თუ ვინ იყო შემკვეთი აღნიშნული დანაშაულის. ჩვენ ეს კითხვები ჯერ კიდე გვაქვს საზოგადოებას და იმედი გვაქვს, რომ ამ კითხვებზე პროკურატურა შესაბამისად იმოქმედებს და ასევე ხელკვარზე გაცემს აღნიშნულ კითხვებს. წინააღმდეგ შემთხვევაში თუ მხოლოდ ამ პროკურატურა აღნიშნული პიროვნების დაკავებით შემოიფარგლება, ეს არ იქნება საკმარისი საზოგადოების, იმიტომ რომ ჩვენ ასევე ფლობთ ინფორმაციას, რომ კიდე არიან პიროვნებები, რომლებმაც კონკრეტულად შესაძლებელია დაეგეგმათ აღნიშნული მსგავსი ტიპის საშინელება იური ვაზაგაშვილის მკვლელობაზე, მაგ თქვენ ყურადღებას ვამახვილებ იური ვაზაგაშვილის მკვლელობაზე და ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს პიროვნებები დღესაც მუშაობენ სახელმწიფო თანამდებობაზე, დღესაც არიან და საჯარო ინტერესი მათი ასევე დღესაც არსებობს. ამიტომ ჩვენ ეს აღნიშნული შეკითხვები კიდე გვაქვს პროკურატურასთან და იმედს გამოვთქვათ, რომ ეს კონკრეტული პრობლემები უახლოეს ხანში ძალიან მალე გადაიჭრება. და ასევე მინდა თქვენი ყურადღება გამოახვილოთ ფაქტზე, რომ სამართლიანი სახელმწიფოს იდეა რაც არის ის, რომ პროკურატურა იყოს დეპოლიტიზირებული, აი ეს ნაბიჯი იქნა გადადგმული და ესაც რა თქმა უნდა მისასალმებელია. ამიტომ ჩვენ ეხა დაველოდებით იმ შეკითხვებზე პასუხს, რომელიც ჩვენ ზოგადად საზოგადოებას გაგვაჩნია და ჩვენ იმედს გამოვთქვათ, რომ ამ კითხვებზეც პროკურატურა გასცემს პასუხს. დიდი მადლობა. არ ვიცი თავისუფალი თაობა რას აქვეყნებს, მაგრამ მე ვიცი, რომ დღესაც არიან პიროვნებები, იმიტომ რომ მსგავსი ტიპის დანაშაული გამეორდები, რომ არცეთ ჰოლივუდის რეჟისორს არ მოუვიდოდა თავში აზრად, თუ არა კონკრეტულად დაგეგმილი ორგანიზებული ჯგუფის მიერ განხორციელებული მსგავსი ტიპის ქმედება. ვინაიდან, რადგანაც ერთი ადამიანი მასე ვერ მოიქმნება, არ არსებობს, რომ ერთმა ეს ერთ ადამიანს დაეგეგმა. ეს არის ჩვენი პროფესი, ჩემი პროფესიიდან გამომდინარე საუბრობ ამას, პრაქტიკიდან გამომდინარე და ზოგადად დავინტერესდი ჩემი და ვერც ერთი მსგავსი ტიპის ქმედება ვერ ვნახე, რომ ერთ პიროვნებას ახე მსგავსად მოსულდა აზრად. ამიტომ ეს არის ისეთი საკითხი, რომ
ფიქრობთ რომ კვალი არსებობს შეიძლება არსებობდეს დღეს ხელისუფლებაში მყოფ პიროვნებებთან ამ შემთხვევაში გულისხმობ რა ქვია პოლიციაში მომუშავე პიროვნებებთან და ან ძალოვან სტრუქტურებში მომუშავე პიროვნებებთან მე სახელებით ეხლა თავ შევიკავე იმიტომ რომ ეს არის გამოძიების საკითხია მე არ მინდა რომ ჩემი საუბარი ჭორაობას დაემსგავსოს მე ამ შემთხვევაში ყურადღებას ვამახვილებ სამართლებრივ შეფასებაზე ზოგადად იმ გადაწყვეტილებაზე და იმ საგამოძიებო მოქმედებებზე რაც პროკურატურამ ჩაატარა და ეს ზოგადად მართლაც და წინადადგმულინაბიჯა დანარჩეს უნდა დაველოდოთ იმიტომ რომ კითხვები კიდე არსებობს ის მოტივი თუ რის საფუძველზე მოხდა ჩადენილი ამაზე კითხვები არსებობს ჩვენ ამით საზოგადოება არ გავჩერდებით ეს არ არის ის რომ ამით ყველა მაგრამ რა თქმა უნდა ეს წინადადგმულინაბიჯა გავმეორდები მაგრამ ის რომ პიროვნებები ვინც დაუკვეთეს ამ ადამიანებზე უნდა მოხდეს გასვლა